საქალაქო სასამართლომ დააკმაყოფილა სახელმწიფო აუდიტის მოთხოვნა ელიტა ბრუჯის დაჯარიმებასთან დაკავშირებით და კომპანია 3.37.1429 ლარითა 70 თეთრით დააჯარიმა. საქმე ეხება სტრუქტურის მიერ შედგენილ სამართალდარღვევის ოქმს, რომლიც მიხედვით კომპანიამ პოლიგრაფიული საბეჭდი აპარატურა შეიძინა, რითაც კოალიცია ქართულ ოცნებაში შემავალ პარტიებს საარჩევნო ატრიბუტიკას უსასყიდლოდ უბეჭდავდა. პროცესზე ელიტა ბრუჯის ადვოკატმა ორი შუამდგომლობა დააყენა სხდომის გადადებისა და მოსამართლის აცილების თაობაზე, თუმცა არცერთი მათგანი არ დაკმაყოფილდა. ასევე წარმოადგინეს პარტიებთან დადებული ხელშეკრულებებისა და ანგარიშსწორების დამადასტურებელი დოკუმენტაცია. ადვოკატ სანდრო ბარამიძის განცხადებით, შეცდომით არის გამოთვლილი ჯარიმის ოდენობაც. ის გამოთვლილია არა გაწეული მომსახურების ღირებულების, არამედ შეძენილი ტექნიკის ღირებულების მიხედვით. ადვოკატი გადაწყვეტილების სააპელაციო სასამართლოში გასაჩივრებას აპირებს. სასამართლო სხდომა 9:30 საათით გვიან დაიწყო, სასამართლო ველოდებოდა არც დაომალას ეს ფაქტი კონტროლის პალატის წარმომადგენელს, რომელმაც დააგვიანა სასამართლოში და სასამართლომ არც კითხა კონტროლის პალატის წარმომადგენელს, რატომ დააგვიანა, საპატიო იყო თუ არა ეს დაგვიანება და ასე შემდეგ. ეს მარტივი ფაქტი თავისთავად ბევრ რამეზე მეტყველებს იმაზე, რაოდენ არის კონტროლის პალატა აღმასრულებელი ხელისუფლების ნებაზე დამოკიდებული.